დღევანდელი საუბარი მინდა მიუძღვნა ხათაყვანის ემის საკითხს. მოგეხსენებათ, როგორც საქართველოში, ისე მთელ მსოფლიოში ფართოდ არის გავრცელებული რელიგიური მიმდინარეობები, რომლებიც ამბობენ, რომ არიან ქრისტიანული დენომინაციები და თავიანთი სწავლება, როგორც ისინი ამბობენ, არის დამყარებული ბიბლიის სწავლებაზე და ისინი ამბობენ, რომ მართლმადებლური ტრადიცია ხათაყვანის ემისა არ შეესაბამება ბიბლიურ ტრადიციას და კანონებს და თავისი არგუმენტის დასაბუთებლად მოყავთ ციტატა წმინდა წერილიდან, კერძოდ გამოსვლათა წიგნის მეოცე თავის მეოთხე მოხუთე მუხლები, სადაც წერია: არ გაიკეთო კერპები, არც რაიმე ხატ იმისა, რაც არის მაღლაცაში, დაბლა მიწაზე და წყალში, მიწის ქვეშ, არც ცეთაყვანი მათ არ ემსახურო, რადგან მე ვარ უფალი თქვენი ღმერთი, შურის მგებელი ღმერთი. და ნამ მართლაც, თუ მარტო ბიბლიიდან ამოღებულ ამ ციტატას მარტო განვიხილავთ, შეიძლება გამოვიტანოთ არასწორი დასკვნა. და რატო? მოგეხსენებათ, სექტანტები ცდილობენ თავიანთი სწავლების განსამტკიცებლად ეს ამოგლეჯილი ციტატებით შეაკოცონ სწავლება და ის გაასაღონ როგორც ღვთისმსახურება. და მათი სიცრუე ძალიან მარტივად შეიძლება ვამხილოთ. და თუ ჩვენ ციტირებას არა მეოთხე, არა მესამე მუხლიდან დავიწყებ, მაშინ სურათი რადიკალურად იცვლება და კერძოდ მესამე მუხში ვკითხულობთ: არ გაიჩინოთ ჩემს გარდა სხვა ღმერთები, არ გაიკეთოთ კერპები, არც რაიმე ხატი და ასე შემდეგ. ან უფალი ამ კანონს ჩვენ აი ესე გვაცნობს, რომ თუ ადამიანი შექმნის ღვთის კურთხევის გარეშე რაიმე გამოსახულებას, მაშინ ისინი არიან კერპები. და ამას ადასტურებს სწორედ ეს მესამე მუხლიდან ეს ციტატა: არ გაიჩინოთ ჩემს გარდა. და ის, რომ უფალი აკურთხებს და აკურთხა ადამიანები ხატების შესაქმნელად, ამის დასტურა ჩვენ შეგვიძლია მოვიტანოთ და მოვიხმოთ ციტატა ბიბლიიდან, კერძოდ მესამე მეფეთა წიგში წერია, რომ როდესაც სოლომონ მეფემ ააშენა ღვთის სახლი ღვთის კურთხევით, სახლი ღვთისა შიგნიდან იყო დაფარული ქერუბიმების გამოსახულებებით, ანუ ტაძარი სავსე იყო ხატებით. და ამას ადასტურებს მესამე მეფეთა მეექვსე თავის 29 მუხლი. სახლის ტაძრის მთელ კედლებზე ირგვლივ შიგნიდან და გარედან ქერუბიმების და ფინიკის ხეებისა და გაშლილი ყვავილების გამოსახულებები მოაჩუქურთმა. და ის, რომ ამ გამოსახულებების დახატვა, ამოქარგვა ტაძრის კედელზე სათნო იყო უფლისთვის, ეს ჩანს მესამე მეფეთა მერვე თავის 10 მუხლიდან, როდესაც იკურთხა ტაძარი, ღვთის მადლი გადმოვიდა ტაძარზე და ღმერთმა შეიწყნა რა მიიღო და მოიწონა ის თუ რა შექმნა სოლომონმა და ხელოსნებმა, რომელიც ეს ტაძარი ააშენეს. და ვკითხულობთ: როცა გამოვიდნენ მღვდლები წმინდადან, ღრუბელმა ავსო ღვთის სახლი, რადგან უფლის დიდებას დაეფარა სახლი. ანუ ღმერთმა მოიწონა ხატები, რომლებიც იყო ძველი აღთქმის ტაძარში. აღნიშნული შემდეგ ზოგზოგი ერთი სექტანტი კადნიერდება და ამბობს, რომ კი შეიძლება გამოსახულებების შექმნა, ზოგიერთი თავიდან ამბობს, რომ არ შეიძლება არც გამოსახულების შექმნა, არც მათი თაყვანის ემა, მაგრამ ზოგზოგიერთმა შეიძლება თქვას და უთქვას, რომ კი შეიძლება გამოსახულებები შეიქმნას, მაგრამ მათი თაყვანის ემა არ შეიძლება. რაც ასევე ბიბლიის სწავლებიდან ბათილდება და აღნიშნულის დასადასტურებლად წავიკითხოთ გამოსვლათა მესამე წიგნის პირველი მეხუთე მუხლი. წემსავდა მოსე თავის სიმამრის მიდიანელი მღვდლის იოთორის ცხვარს, წაასხა ერთხელ უდაბნოს იქით და მიადგა ღვთის თას ქორებს. გამოიცხადა უფლის ანგელოზი ცეცხლის ალად შუაგულ მაყლოვანში, ხედავ ცეცხლი უკიდია მაყლოვანს, მაგრამ არ იწვის მაყლის ბუჩქი. თქვა მოსემ: მივალდავ ნახავ ამ დიდებულ სანახავს. რატომ არ იწვის მაყლოვანი? დაინახა უფალმა, რომ მიდის მოსე,
სანახავად და დაუძახა ღმერთმა შუაგულ მაყოლვანიდან: მოსე, მოსე, აქავარ. და უთხრა: ახლოს მომხვალ, გაიძრე ფეხსამოსი, რადგან ეს ადგილი, სადაც შენ დგახარ, წმიდა მიწა. აქ შეიძლება დაიცვას კითხვა: რატომ გახდა მიწა წმიდა? ზოგმა შეიძლება გვიპასუხოს, რომ იქ იყო ღმერთი. მაგრამ თუ ეს არგუმენტი გამოდგება, რომ ღმერთი იქ იყო და ამიტომ გაიხადა და ამ მოკრძალების და თაყვანისცემის ნიშნად მოსე ფეხზე განიმოსა, მაშინ ჩვენ შეიძლება უპასუხოთ, რომ ღმერთი ხომ ყველგანაა და ამას ადასტურებს წმინდა წერილი. კერძოდ, ფსალმუთა წიგნში წერია: დავითი ამბობს, დავით ფსალმუთგალობელი, ვიდრე მევიდე სულისა შენისაგან და პირისა შენისა ვიდრე ვირტოდი, აქ თუ ხდეცად შენ მუხარ, შთა თუ ხდე ჯოჯოხეთად ახლოს ვეხარ, აქ თუ ვიპყრნე ფრთენი ჩემნი განთია და დამიკიდრომი დასასრულს ასვისასა. ანუ ღმერთი ყველგანაა და მაშინ რა გამოდის? თითოეულმა ჩვენთაგანმა, ვისაც გწამს ღმერთი, თუ ის არგუმენტი სწორია, რომ თაყვანისცემა მოსეს მხოლოდ ღმერთის იმყოფობით იქნა გამოწვეული, მაშინ ჩვენ ყველა მორწმუნე ადამიანი ფეხში შორდა უნდა ვიაროთ. მაგრამ ეს ასე არ არის და მაშ როგორ? აქ შეიძლება ჩვენ მოკლე განმარტება მოვიყვანოთ: ყოველთვის როცა ღმერთი ხილული სახით გამოავლენს თავის მყოფობას მატერიის მეშვეობით, მაშინ ეს მატერია ხდება ნაკურთხი. ანუ ღმერთი, როდესაც რაიმე მატერიას, ეს იქნება ხატი, ეს იქნება წმიდანის სამოსელი, წმიდანის ნაწილები, გამოავლენს თავის დიდებას, ამ შემთხვევაში ხატი, ნივთი, რომელიც წმიდანს ეკუთვნოდა, და წმიდა ნაწილი, რომელიც წმიდანისა, ჩვენ უნდა თაყვანის ცეთ. ხოლო ის, რომ ძველახთქმაში წმინდანები ეთაყვანებოდნენ და აღიარებდნენ, რომ სიწმინდების თაყვანისცემა აუცილებელია, აღნიშნული შესახებ ჩვენ კითხულობთ ასევე ფსალმში. კერძოდ, მეხუთე ფსალმში წერია: ხოლო მე მრავლითა მოწყალებითა შევიდე სახლსა შენსა, თაყვანისცე ტაძარსა წმინდასა შენსა, შიშითა შენით. ანუ დავითი თაყვანისცემდა ტაძარს და ტაძარს, რომ ცევდა თაყვანს, ის თაყვანის ცემდა ის, თუ რაც იყო ტაძარში, ისი წმინდეები. ასევე უდიდესი და დიდი წინასწარმეტყველი დანიელი, როდესაც ბაბილონის ტყვეობაში ლოცულობდა, ის ეთაყვანებოდა და ქეთიზდრეკდა, მოხრძიდრეკდა წმიდა ქალაქის იერუსალიმის მიმართულებით და აღნიშნული შესახებ დანიელის წიგში ვკითხულობ. კერძოდ, დანიელ წინასწარმეტყველის მეექვსე წიგნის მეთერთმეტე მუხში წერია: იერუსალიმის მხარეს იყურებოდა დღეში სამჯერ იდრეკდა მუხს. ანუ თაყვანის სცემდა. და ის, რომ წმიდანთა ნაწილების თაყვანის სცემაც ბიბლიური კანონი და ტრადიცია, აღნიშნული შესახებ ასევე წერია მეოთხე მეფეთა წიგში. და აქ ასეთ რაღაცას ვკითხულობ: ერთხელ ვიღაც კაცს მარხავდნენ და ჰა, დაინახეს მოთარეშენი, ჩააგდეს ეს კაცი ელისეს სამარხში. როგორც კი შეეხო კაცი ელისეს ძვლებს, ისვე გაცოცხლდა და წამდგა. ანუ წმინდა ელისე წინასწარმეტყველის წმინდა ძვლებთან შეხების შემდეგ ადამიანი გაცოცხლდა. ასევე საქმემუცი ქულთაში წიგნის მეცხრამეტე თავის მეთერთმეტე მეთორმეტე მუხლებში ვკითხულობთ: ხოლო ძალით არა მცირეთა იქმოდა ღმერთი ხელითა პავლესითა. პავლე მოციქულზე აქ საუბარი: ვიდრეღა უძლუთათა ზედა მიაქუდა ოფლისა მისგან ვაშამაგებითა ოლარებითა და განიყემოდა მაცენ იგი და სულები არაწმიდაი განვლოდა. ანუ ნივთები, რომელიც ეკუთვნოდა წმიდა პავლეს, მორწმუნე ადამიანები მათთან შეხების დროს ღებულობდნენ სულიერ კურნებას, ავანტყოფები იკურნებოდნენ და ეშმაკი განიდევნებოდნენ. მოყვალილი მსჯელობიდან ნათელია, რომ ხატების დაწერა, მათი თაყვანისცემა, წმინდა ნაწილების თაყვანისცემა, წმინდათა ნივთების თაყვანისცემა და პატივისცემა და მათდამი მოკრძალება თითეული მორწმუნე ადამიანის ვალია, ისე მორწმუნეებისა, რომლებიც თავიანთ სწავლებას წმინდა წერილის, ბიბლიის
მიხედვით სილობენ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაცილებთ.